რატომ გადაწყვიტეს ბავშვებმა ეკოკლუბის შექმნა, ჩამოყალიბება, რა მიმართულებებით მუშაობენ ისინი, რა გეგმები აქვთ სამომავლოდ და რატომ მოუწოდებენ თქვა სხვა სკოლებს, რომ მიმართონ ამ ხერხს და იყვნენ ესე ვთქვათ თავენთი გარემოს მოვლით და გამწვანებით დაკავებულები, მწვანე გუშაგები ერქვა ამ ეკოკლუბს, ასე რომ ვთქვათ. ლიზა გვესაუბრება უკვე ასევე აქვს ძალიან საინტერესო სახელი. წინ სწრაფვენი, ასე ქვია ამ ეკოკლუბს. ლიზა, შეგძლია შემოგვიერთდე და უკვე ეკოკლუბის შესახებ დეტალურ ინფორმაციას, თუ ვინ არიან წევრები, ლიზა თავად მოგვეყვება. მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი არჩევანი შეჯერდა შუახევის მუნიციპალიტეტში არსებულ ერთ-ერთ საჯარო სკოლაში, ეკოკლუბზე, რომლის სახელია წიმსწრაფველები. ძალიან კარგი და რაღაც უცხო სახელია ენის გასატეხიც. და მინდა აღნიშნო, რომ ეს არსებული კლუბი შეიქმნა ნიკო კეცხოველის პრემია 2018-ის ფარგლებშიც. 10 მოსწავლეა მასში გაერთიანებული და ესე ვთქვათ, ჩვენ გავხდით ამ ბავშვების ერთგვარი მოტივატორი, იმიტომ რომ მათი საქმიანობა გამოვიტანეთ ასე საჯაროდ და აი კარგ საქმეს რომ აკეთებენ და მნიშვნელოვანია ეს საქმიანობა, უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. ლიზა, ერთგვარი შედარება რომ გაგვიკეთო, აი ჩაქვის ეკოკლუბის შესახებ და აი შუახევის ეკოკლუბის შესახებ, მსგავს პროგრამებში არიან თუ არა ჩართულნი და ძირითადად რა არის ამ ეკოკლუბების მთავარი მიზანი? მინდა აღნიშნო, რომ ორივე ეკოკლუბის მთავარი მიზანია გარემოს დაცვითი აქტივობების განხორციელება და ერთგვარი განსხვავება, რომელიც მე დავინახე, იყო ის, რომ შუახევის საჯარო სკოლაში არ არის რაღაცნაირი გარემო. აი მოსწავლეებს არ გააჩნიათ კაბინეტი, სადაც შეძლებენ თავშეყრას, აქტივობების დაგეგმას. აღნიშნეს სიუჟეტში ჩანს, რომ რაღაც გარკვეული აქტივობები იმის გამო ვერ განახორციელეს, რომ საკმარისი რესურსი არ ქონდათ და არ ქონდათ საკმარისი დაფინანსება. ეს განსხვავება დავინახე და მინდა აღნიშნო, რომ ორივე ეკოკლუბი ძალიან დიდი შემართებით არიან, ერთგვარი მოტივაციით არიან, რომ გარემო სტაციტი აქტივობებით, აი თავიანთი წვლილი შეიტანონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ლიზა, ხომ არ ფიქრობ, რომ თქვათ იმის მიზეზი, რომ მათ ჯერ კიდევ არ აქვს შესაბამისი დაფინანსება, არ აქვს სიურცე, სადაც შეძლებენ თავშეყრას და დაგეგმა სხვადასხვა აქტივობის, არის ის, რომ მოხალისეობა ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ არ აღიქმება, ასე რომ თქვათ, სერიოზულ საქმიანობად. და ეს არის ერთგვარი ენთუზიაზმი, რომელიც უნდა ქონდეთ ბავშვებს, ისედაც უნდა ქონდეთ ბავშვებს, ხშირ შემთხვევაში ასე აღიქმება ხოლმე. შენ როგორ ფიქრობ, რამდენად შეიძლება ეს ფაქტორი იყოს ამ ყველაფრის მიზეზი? მინდა აღნიშნო, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც დავდივარ კლუბებში, მიუხედავად იმისა, რომ 10 ბავშვია კლუბი გათვლილი, მოხალისეობრივად ძალიან ბევრი ბავშვია მასში ჩართული. პრობლემას მე აქ ვერ ხედავ. პრობლემა არის განათლების სისტემაში და ესე ვთქვათ, არ არის სკოლა ინდონეზე რეაბილიტირებული, რომ იყოს კაბინეტი, იყოს ბიოლოგიის კაბინეტი, მოსწავლეებს უხდებოდეთ სწავლება და რაღაც არაფორმალური განათლების მიღება სპეციალურ შექმნილ კაბინეტებში. ეს უბრალოდ ვერ ხერხდება სამწუხაროდ, მაგრამ მოხალისეობრივი საქმიანობა რაღაცნაირად უკვე დანერგილია ამ ბავშვებში მაინც. ალიზა, უკვე გააკეთე გარკვეული ჩამონათვალი, თუ რა აკლიათ, აი დეტალურად რო გითხრა, უფრო მეტი პროექტი რო განახორციელონ, როგორი სივრცე სჭირდებათ და რისი ნაკლებობა აქვთ დამატებით, რო გითხრა. სიუჟეტშიც ნახავთ, რომ სადაც ჩვენ ვიყავით, კაბინეტი საკმაოდ არაკომფორტულია, უბრალოდ არ აქვთ ამ ბავშვებს სივრცე. იყო ბიოლოგიის კაბინეტი და ისიც არ იყო მწყობში, საერთოდ სკოლაც არ იყო მწყობში და სჭირდებათ მათ ეს კაბინეტიც, ის რესურსიც, დაფინანსებაც, რომ ესე ვთქვათ, ადამიანური რესურსით, ესე ვთქვათ, საზრდოობენ ეს ბავშვები და მათ სჭირდებათ ყველანაირი რესურსი, კაბინეტიც და დაფინანსებაც. ლიზა, შენი სურვილები გავაშხარო, შეგვიძლია რა სისურვებდი ამ კლუბებისთვის და როგორ ფიქრობ, რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად მსგავსი ტიპის არაფორმალური, თქვათ, მოხალისეობრივი კლუბების არსებობა სკოლაში, რას უწყობს ხალხს, რას მატებს ამ სკოლის სივრცეს და რაც თავია გარემოს, რომელსაც ეს ეკოკლუბები ზრუნავენ?
მინდა აღვნიშნო, რომ ჩემი ერთ-ერთი სურვილი სასრულება, რატომღაც უკვე დავიწყე ამ სკოლების კლუბების ჰეშტეგში გაშუქებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიქნებით ამ ბავშვების ერთგვარი მოტივატორები, რომლებიც წინ უბიძგებენ ამ საქმიანობის განხორციელებისათვის. და ჩემი სურვილია, რომ ამ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება, მიეცეთ საშუალება, რომ თავიანთი საქმიანობა აკეთონ უკეთ და ეს არის არამარტო ჩვენთვის კარგი, არამედ მათთვისაც და საზოგადოების დიდი ნაწილისათვისაც. იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ აღვნიშნე უკვე მე წინა სიუჟეტებშიც, რომ ახალი თაობა არის ყველაფრის დასაყრდენი და მათ უნდა მიეცეთ საშუალება, რომ ესე ვთქვათ, გაიწვიან ფესვები. ძალიან დიდი მადლობა ლიზა, შენ ამ ბავშვების სახელითაც პრინციპში ლიზა ანთაძე პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი, საუბრობთ შუახევის ეკოკლუბის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო საქმეს აკეთებენ ეს ბავშვები და ჩვენ რა თქმა უნდა ვუერთდები შენ სურვილს, რომ მათ ქონდეთ შესაძლებლობა უფრო მეტად ისუნონ გარემოზე. ჩვენ ამ სიუჟეტს გიტოვებთ და ხოლმე დაუბრუნდებით უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დროებით. მე ვარ ლანა დავითაძე, შუახევის საჯარო სკოლის 9 კლასის მოსწავლე. მე ვარ იამზე დავითაძე, 15 წლის 9 კლასელი. მე ვარ ლიკა გუნდაძე, 16 წლის 9 კლასის მოსწავლე. მე ვარ რუსუდან აბაშიძე, 16 წლის 11 კლასის მოსწავლე. ეს ახალგაზრდები შუახევის საჯარო სკოლის ეკოკლუბის წევრები არიან. ისინი უკვე მეორე წელია, რაც აქტიურად არიან ჩართულნი ბუნებისდაცვით აქტივობებში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, როდესაც არსებობენ ასეთი ადამიანები, ასეთი მოსწავლეები, რომლებიც იზრდებიან იმ ღირებულებებზე, რომ აცნობიერებენ, რას ნიშნავს სხვა ადამიანებისთვის თანადგომა, არა მარტო ვთქვათ რაღაცა, რომ მასთან ერთად იტირო ან იცინო, არამედ ის, რომ დაეხმარო, გაიღო შენი წვლილი. წინ სტრაფველნი სწორედ ამ სახელით ცდილობენ საკუთარი თუ სხვების საცხოვრებელი გარემოს შეცვლას კლუბის წევრები. სახელსაც ბუნებრივია, თავისი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. მე და ჩემმა მეგობარმა ერთად შევთანხმდით, რომ ამ გუნდისთვის უნდა დაგვერქვა წინ სტრაფველნი. იმიტომ რომ ფიქრობთ, ეს ნიკო კეცხოველის სასკოლო პრემია გვაძლევს საშუალებას, რომ უფრო და უფრო ბევრი რამ გავაკეთოთ ჩვენი თემის სასიკეთოთ და ჩვენი რაიონის სასიკეთოთ. კლუბის წევრების რაოდენობა პერიოდულად იზრდება. საინტერესოა, რა მიზეზებით და მოტივაციით უერთდებიან მათ ბუნების დამცველები. პროექტში დიდი ხანი არ ვარ ჩართული, მაგრამ ანუ ეს ყველაფერი მან გამოიწვია ჩემი ჩართულობა, რომ როდესაც ვხედავდი ბავშვების ამდენად აქტიურობას, როდესაც სხვადასხვა აქტივობებს აკეთებდნენ და რაღაც მეც მომეწონა და გამიჩნდა სურვილი იმისა, რომ მიიღო ამ პროექტში მონაწილეობა. მიუხედავად იმისა, რომ კლუბის ისტორია ჯერჯერობით მხოლოდ 2 წელს იწვის, გასახსენებელ აქტივობათა რაოდენობა წირი ნამდვილად არაა. ბავშვთა უმრავლესობა მთელი ზაფხულის განმავლობაში აკეთებდა ხეების გაღებას თუ სხვადასხვა აქტივობებს, რომელსაც გვეგმავდით არა მარტო ჩვენ, არამედ მერია გამწვანებას, გაღებას და ასე შემდეგ, და ჩვენი ბავშვებიც იყვნენ აქ აქტიურად ჩართული. შევაგროვეთ მაკულატურა, რაიონის სხვადასხვა სკოლებიდან იყვნენ ჩართული ამაში, ტონანახევარი, ანუ დაახლოებით ტონანახევარი მაკულატურა შეგროვდა. ერთი მხრივ არის ის, რომ აღარ მოიჭრება ამდენი ხე წიგნებისა და ფურსების გამოსაშვებად, მეორე მხრივ კი აღარ დაგვიანდება. ჩემთვის ყველაზე კარგად დასამახსოვრებელი არის ერთ-ერთი აქტივობა. ეს აქტივობა იყო, როდესაც ჩვენი სკოლის გარემო დავასუფთავეთ. ისევე როგორც ყველა სხვა საქმიანობას, ეკოკლუბელობასაც ახლავს სირთულეები, რაც წირ რესურსებსა და სხვა ხელშემშლელ ფაქტორებში გამოიხატება. პროექტის გარკვეული აქტივობების განსახორციელობა არის შესაბამისი, ანუ საჭირო დაფინანსება. არ არის შესაბამისი გარემო იმისათვის, რომ ანუ აქვე ჩავატაროთ რაღაც აქტივობები და განვახორციელოთ. ну შესაძლებელია ეს ყველაფერი მოხდეს ბუნებაში, თუმცა საჭიროა იმისათვის, რომ ასევე სკოლაშიც გამოიყოს ისეთი კაბინეტი, რომელიც ამ პროექტს მოემსახურება და ამ პროექტის ფარგლებში იქნება. კლუბის საქმიანობა ერთი მხრივ თავად კლუბის წევრების, ხოლო მეორე მხრივ სხვა მოსწავლეების мотиваციის წყაროა. ბუნების დამცველთა სურვილები კი შემდეგნაირად ჟღერს. კლუბისთვის ვისურვებდი, რომ უფრო მრავალფეროვანი, უფრო ბევრი აქტივობები განვახორციელოთ,
ჩვენს რაიონში და წარმატებულები ვიყოთ, რა თქმა უნდა. ვისურვებდი, რომ ჩაერთოს ბევრმა ადამიანმა ამ პროექტში და მიიღოს მონაწილეობა და ჩვენს ხელი შეგვიწყოს სხვადასხვა რამეების გაგებაში. ვისურვებდი, რომ უფრო წარმატებულები ყოფილიყავით, ბევრი აქტივობა ჩაგვეტარებინა და რაც პრობლემაა, ყველა თუ არა, მაქსიმუმ მაინც ვეძავთ, რომ ბევრი პრობლემა აღმოფხვრათ და გადავჭრათ. მოუწოდებ სხვა სკოლებსაც, რომ შექმნან მსგავსი აქტივობები, გააკეთონ სხვადასხვა პროექტები და აკეთონ მეტი სიკეთე. რა თქმა უნდა, ყველა რაიონში არსებობს საკმაოდ ბევრი პრობლემა და ამ პრობლემების აღმოსაფრთხოლად საჭიროა მსგავსი კლუბები იყოს შექმნილი სკოლებში. სიკეთე გადამდებია და ასევე აქტიურობა, ეს გამწვანება და რაღაც ჩვენ დაგვიბრუნდება ეს.